Ახლა კი გიყვებით გმირი ქალების შესახებ, რომლებმაც რუსეთის აგრესიისგან საკუთარი სიცოცხლის ფასად სოფლის ერთადერთი განათლების კერა იხსნეს. Სიუჟეტში გაიცნობთ ქალებს, რომლებმაც სკოლის შენობაში ცეცხლის სანიაღვრე არხიდან ავსებული წყლით ჩააქრეს. Გოგინაშვილი Светлана ცხოვრობს სოფელ Дерзнеში. Nebirze Marine, ცხოვრობ სოფელ Дерзнеში. Omi ეს ძალიან ატყდასროლები, ეს ფამლიანობა გამოჩნდა უბანში და ვიფიქრეთ, რომ რა მოხდა, რას უკიდია ცეცხლი და წამოვდექი წინ მეც. Ჩემი ახლოს ცხოვრობ აქ სკოლასთან, იქ უკანა და მეორე ქალბატონიც იქა ცხოვრობს, იქ თიმხარეს. Დაინახა რომ აიქიდან კვამლი გამოდის. მანდ რა სკოლიდანაც გამოდის კვამლიო. ვაიმე ჩქარანათელა ჩქარაბა ჩამა შემოდი მეთქიდან ნახოთ მეთქი. Შევხედეთ და რო იწვის ახლა და ახლა ჩალახელებით რას გავაკეთებთ აბა. ეგ ჩემი შვილი სეზონში ვედროები ნახე ყველაფერი 1-6 ვედრო წამოვიღებანი ახი ხორავებულები და ჩვენი ღბაზე რომ აი ეგეთ კანაოში წყალი მოდიოდა. Ამოვხატავდით და რიგრიგობით ორი ბედრითა შევქონდა. Ერთი შევდიოდით, მეორე გამოვდიოდით, ერთმანეთს თვალყურს ვადევნებდით. 2008 წლის ომის დროს იმყოფებოდი სოფელში და არ გავსულვარ არსად. Როდესაც სკოლას გავიგერო სკოლას ცეცხლი ეკი და მე და ჩემმა სამმა ამხანაგმა წამოვედით რომ ცეცხლი ჩაგვეკრო. Რომ შემოვედით და დავინახე აელვებული ცეცხლი, დავავლეთ ვედრებს ხელი და წყლის შესხმა დავიწყეთ. ჩვენი სიცოცხლისა და რისკის ფასად ჩვენ სკოლა მართლა გადავარჩინეთ. Არავისთვის მე არც მაგიტომ არ გავაკეთე ის რო არიკა მერე დამაჯილდოებ, მაგრამ დაგვაჯილდოებს იმის გამო, რომ სკოლა გადავარჩინეთ დაწვასა და ალბათ ღირსები ვიყავით, რომ ვინ დაგვაჯილდოებს დაიწყეთ. ნამდვილად შეიძლებოდა, რომ რამე დაგმართოდა, იმიტომ რომ გზაზე დადიოდა ოსის ტანკები, არმია და რა ვიცი, აი ძალიან ბევრი ის და ამიტომ რისკი იყო დიდი. მაგრამ იმაზე არ გვიფიქრიათ, ჩვენ დავიხოცებით და არ შეგვიძლია. არა, აი ხლა ნამდვილად მე იმ წუთში არაფერზე არ ვფიქრობდით, მარტო მართლა სკოლა გადაგვერჩინა. მართლა მარტო.